დღეს მინდა მოგიყვეთ ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი ჩილო-გერმანული ქალაქის ლუნებურგის შესახებ. ლუნებურგს საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს და მისი ისტორია იწყება მე-10 საუკუნის შუა წლებიდან, დოკუმენტურად დადასტურებულად 956 წლიდან, როდესაც აი პატარა დასახლების მამაკაცებმა გადაწყვიტეს ცოტა მენიუში მრავალფეროვნება შეეტანათ და სანადირო წავიდნენ. მათ დაჭრეს ტახი. ტახი გაიქცა, გაყვნენ მის ნაკვალებს, იპოვეს იგი სადღაც მდელოზე დაგდებული. ახლოს რომ მივიდნენ, ნახეს რომ ჯაგარი, ამ ტახის ჯაგარი დაფარული არის მთლიანად რაღაც თეთრი ფიფქები. ძალიან გაუკვირდათ, მაგრამ გემო გაუსინჯეს, ნახეს რომ მარილია. ჩვეულებრივი სუფრის მარილი. ეხლა ვიღაც ალბათ გაატარებდა ამ ამბავს, მაგრამ არაპრაქტიკული გერმანელი გაყვნენ ამ ტახის ნაკვალებს უკან და აღმოაჩინეს გუბე, რომელსაც პატარა ნაკადული ავსებდა. ნაკადული იყო ძალიან თავისებური, მას რაღაც ჟელესაბით ფორმაცია ჰქონდა, თითქოს შემადგენლობა. არ შეუშინდნენ ისინი გაუსინჯეს გემო და ნახეს რომ ის არის ზენაჯერი ხსნარი არის მარილის. ეს ძალიან დიდი აღმოჩენა იყო, დაახლოებით ისეთივე რომ ოქროს საბადო აღმოეჩინათ, იმიტომ რომ შუა საუკუნეებში და განსაკუთრებით ადრეულ შუა საუკუნეებში მარილი გახლდათ ძალიან ძვირფასი პროდუქტი, რადგან იგი ფაქტიურად ერთადერთი კონსერვანტი იყო ხორცის თევზეულის შესანახად. ამიტომ ლუნებურგის მოსახლეობამ დაიწყო ამ მარილის წარმოება. ისინი ადუღებდნენ წყალს, იღებდნენ აორთქლების შედეგად სუფთა მარილს, აფასოებდნენ და გაქონდათ ახლომახლო ქალაქებში და საკმაოდ სარფიანადაც ყიდნენ. საინტერესო ფაქტია, რომ ამ გარეული ღორის ძვალი დღეს როგორც საპატიო ექსპონატი ინახება ქალაქის რატუშაში. შემდეგ უკვე ყალიბდება მე-12 საუკუნის დასაწყისში ჰანზეული კავშირი, პირველი სავაჭრო კავშირი, რომელიც ევროპაში შეიქმნა. ჰანზეული კავშირი ძალიან საინტერესო ისტორიას თქვენ ნახავთ ჩემ არხზე აი ამ ლინკის მიხედვით, თუ დააჭერთ ამ ლინკს. და ჰანზეურ კავშირში შევიდა ლუნებურგიც, როგორც ნედლეულის მქონე ქალაქი. თვითონ ლუნებურგში ჩამოედინება საკმაოდ წყალუხვი მდინარე ელბგაუ, რომელიც უერთდება ელბეს და უკვე რადგან ისინი ჰანზეურ კავშირში იყვნენ, მათ ჰქონდათ უფლება ევაჭრათ სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებთან. ისინი ტვირთავდნენ, შექმნეს თავიანთი ფლოტი, ტვირთავდნენ ამ გემებს მარილით და გახქონდათ საკმაოდ შორს სკანდინავიის ქვეყნებში, ბალტიის ქვეყნებში, საფრანგეთში, ბრიტანეთის კუნძულებზე და საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობდა აი ეს პროდუქცია. ესეც მარილის მოპოვების ნებართვის პირველი სიგელი, რომელიც 956 წელს გასცა ლუნებურგის საბჭომ. ამ მარილით გამდიდრებულმა ქალაქმა დაიწყო ინტენსიური განვითარება, რა თქმა უნდა, და ძალიან ცოტა ხანში ქალაქი იმდენად გამდიდრდა, რომ იგი გადაივსო ძალიან ხარისხიანი შენობებით, ეკლესიებით, მან განავითარა თავისი ინფრასტრუქტურა, გაჩნდა მოკერწყლული გზები, სავაჭრო ობიექტები და ასე შემდეგ. საინტერესო ფაქტია, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს არ დაზიანებულა ქალაქი მაინც და მაინც, არც თქვათ საბრძოლო მოქმედებები ყოფილა და აქედან გამომდინარე ქალაქი გადარჩა. და გადარჩა იმ პირვანდელი სახით, რომლითაც იგი თქვათ მე-13-მე-14 საუკუნეში არსებობდა და ჩვენ დღეს ამ პერიოდის სახლებსაც ნახავთ დღევანდელ ფილმში. მარილმა ცოტა ესეთი ცუდი როლიც ითამაშა ქალაქის მომდევნო განვითარებაში, კერძოდ ის, რომ თვითონ მარილის საბადო არის ქალაქის ქვეშ და იგი ინტენსიურად ირეცხება გრუნტის წყლებით. ცარიელების წარმოქმნა მოხდა და ნიადაგმა გრუნტმა დაიწყო ჯდომა. ჯდომა დაიწყო ქალაქის ძველმა ნაწილმაც და ამიტომ ჩვენ დღეს ვნახავთ ამ ფილმში, რომ უმეტეს სახლებს დაკარგული აქვს თავიანთი ფორმა და გადაბრეცილები არიან, ზოგი გადახრილია, ზოგი გამუბერილია, ზოგი გადაქანებულია
სამწუხაროდ 50-იან წლებში მოხდა ნაწილი სახლების დანგრევა, მაშინ არ იყო იმის ტექნოლოგიები, რომ თქვა გაემაგრებინათ სახლები, მაგრამ უკვე 70-იანი წლებიდან ახალი ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად მოხდა ამ სახლების შენარჩუნება. და 90% პრინციპში გადარჩენილია ამ სახლებიდან და სწორედ ალშტატში, ანუ ძველ ქალაქში ჩვენ ვნახავთ ძალიან ბევრ საინტერესო შენობას ქალაქის მაცხოვრებლებიდან, ესეთი გამოჩენილი მაცხოვრებლებიდან აღსანიშნავია იოჰან სებასტიან ბახი, რომელმაც აქ ბავშვობა გაატარა და ერთ-ერთ ეკლესიაში მღეროდა საეკლესიო გუნდში, ვნახავთ ჩვენ ამ ეკლესიას და აქვე ეზიარა ორღანზე დაკვრის ხელოვნებას. ასევე გთხოვთ დააფასოთ ჩემი შრომა, გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ, 1-2 სიტყვით მაინც დაწეროთ კომენტარი. ეს ძალიან ადგება არხს წინსვლისთვის და მეც, რა თქმა უნდა, მაძლევს სტიმულს იმისას, რომ ახალ-ახალი ვიდეოებით და საინტერესო ვიდეოებით მოგამარაგოთ. მაშას ახლა წავიდეთ და გავიაროთ ქალაქის ქუჩებში და დავათვალიეროთ და ნელ-ნელა მოგიყვებით თითოეული სახლის ისტორიას. ლუნებურგი ჩრდილოეთ გერმანიის ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქია. იგი გადაურჩა მეორე მსოფლიო ომის დროს დაბომბვებს და დღეს ქალაქის ძველ ნაწილში მე-15 საუკუნის შენობებსაც კი შევხვდებით. ლუნებურგის მარილის პორტი, ქალაქის ყველაზე ხალხმრავალი ადგილი. ლუდის ბარების რაოდენობით ერთ სულ მოსახლეზე მეორე ადგილზეა ევროპაში ბარსელონას შემდეგ. და ამ ლუდის ბარების 90% სწორედ ამ სანაპიროზეა განთავსებული. აქვეა მარილის გემებზე დასატვირთი მე-12 საუკუნეში აგებული ამწა, რომელიც დღესაც ფუნქციონირებს. პორტიდან ქალაქის დამცავი კედლის გავლით ალშტატში, ანუ ძველ ქალაქში ხვდებით. ესეც მარილის აღმომჩენი ღორის ქანდაკება. ძველ ქალაქში სიარულისას შეამჩნევთ, რომ სახლების უმეტესობა თითქოს გადაქანებულია ან დაბრეცილი აქვს კედლები. ეს გერმანელი მშენებლების ბრალი არ გეგონოთ. მთავარი დამნაშავე ის მინერალია, რომელმაც ლუნებურგი ააყვავა. მარილის საბადოს გამომუშავებამ და გრუნტის წყლების მიერ მარილის გამორეცხვამ ქალაქის ქვეშ სიცარიელეები შექმნა. ნიადაგმა ჯდომა დეფორმაცია დაიწყო და მათთან ერთად შენობებმაც. ესეც ეგრეთ წოდებული ორსული სახლი. თქმულების თანახმად, ვინც სახლს მუცელზე მოეფერება, ოჯახში მალე მატება ექნება. ეს ულამაზესი შენობა 1478 წელს არის აშენებული. იგი ვაჭრების საძმო, კალანს ბრუდერშაფტენმა ააშენა. კალენდარში საძმო ყოველთვის ბოლოს იკრიბებოდა და ქალაქის პრობლემებს აგვარებდა. კალენჰაუსზე მოჭიქული აგურითაა გამოყვანილი ლუნებურგის არქიტექტურისთვის დამახასიათებელი გემის ბოგირის ორნამენტი, ეგრეთ წოდებული ქვის თოკი, რომელიც მრავალ შენობაზე გვხვდება. ლუნებურგში 80 ლუდსახარში იყო და ყველა ამ ქუჩაზე მდებარეობდა. აქვეა ლუდის მუზეუმიც. ეს კი ეგრეთ წოდებული შავი სახლი. 1548 წლიდან აქ ლუდსახარში იყო. ახლა ამ შენობაში სავაჭრო პალატაა განთავსებული. თავისებურად ლამაზია მე-16 საუკუნეში აშენებული აფთიაქის შენობაც, რომელიც პირვანდელი სახითაა შემორჩენილი. აფთიაქზე წარწერა გვამცნობს. წამლებზე უკეთ ადამიანს ღვთის სიტყვა მოარჩენს. აფთიაქში შენარჩუნებულია საუკუნეების წინადელი გარემოც და სულიც. მომსახურე პერსონალიც კი შუა საუკუნეების ტანსაცმელშია გამოწყობილი. ლუნებურგის რათჰაუსის მშენებლობა 1330 წელს დაიწყო.
საბოლოო სახე კი მე-18 საუკუნეში მიიღო. მის არქიტექტურაში რამდენიმე სტილია აღრეული, თუმცა ეს მის სილამაზეს ბევრს ვერაფერს აკლებს. რათჰაუსის გვერდითაა ჰაინრიხ ჰაინეს სახლი. ჰაინე ლუნებურგს დიდად არ სწყალობდა და მას მოსაწყენ ყურეს უწოდებდა. თუმცა ბევრი ცნობილი ლექსი სწორედ აქ დაწერა. ეს კი ჩრდილოეთ გერმანიაში პირველი თაუნჰაუსია. მე-17 საუკუნეში აშენებულ სახლს ამშვენებს არ წერა. მხოლოდ ნამდვილ მამაკაცს შეუძლია მშვიდობის შენარჩუნება. (1546) წელსაა აშენებული ქალაქის ციხის შენობა. იგი ლუნებურგის დამცავი კედლის გვერდითაა განლაგებული. აქვე შენდებოდა შედარებით ღარიბი მოსახლეობის სახლებიც. 4 საუკუნისაა ეს ულამაზესი საცხოვრებელი სახლიც. წმინდა იოანეს ეკლესია, როგორც ქალაქის სხვა ეკლესიები, ჩრდილოგერმანული აგურის გოთიკის ბრწყინვალე ნიმუშია. ეკლესია მე-12 საუკუნეში ააშენეს. დღეს მისი ცენტრალური ნაწილი ნიადაგის ჯდომის გამო 2 მეტრითაა გადახრილი. ეკლესია შიგნიდან ძალიან ნათელია. ყურადღებას იქცევს ეკლესიის ბზით სვეტებზე არსებული მრავალფეროვანი დეკორი, რომელიც ბიბლიურ სცენებს ასახავს. მდიდრული ორღანი მე-16 საუკუნეშია შექმნილი და დღეს იოანეს ეკლესიაში საორღანო მუსიკის კონცერტები იმართება. ასევე განსაკუთრებით ლამაზია ხის მოოქროვილი ალტარი ბიბლიური სიუჟეტებით. წმინდა მიხეილის ეკლესია მე-10 საუკუნეში ააშენეს და შემდეგ მე-15-ში გადააკეთეს. 1698 წელს ამ ეკლესიის გუნდში თვით იოჰან სებასტიან ბახი მღეროდა. 15 წლის ასაკში იგი ეკლესიის ორღანზეც უკრავდა. ამიტომ ლუნებურგელები ხშირად ეკლესიას როგორც ბახკირხე სანქტ მიჰაელად მოიხსენიებენ. ეკლესიის ქვეშ პატარა მიწისქვეშა ეკლესიაცაა, რომელსაც თავისი ორღანი აქვს. წმინდა ნიკოლოზის ეკლესია ყველაზე პატარა და ახალგაზრდა ლუნებურგის ეკლესიებს შორის. იგი მე-15 საუკუნეშია აშენებული. აქაც ყურადღებას მე-15 საუკუნის ოქროს ალტარი იქცევს. მე-16 საუკუნეში ეკლესიაში ორღანი დააყენეს.
არ გტვენი რატო იყონეთ აქა? ჩვეულებრივი წყალსაკაჩია. რატო უნდა აშენოს? დადიხარ ევროპული ქალაქის ქუჩებში, აკვირდები თუ როგორაა მოვლილი თითოეული. თუნდაც ერთი შეხედვით უმნიშვნელო შენობა ან ძეგლი და გული გწყდება. თბილისში და საქართველოს სხვა ქალაქებშიც ხომ 2 საუკუნეზე მეტი არც ომი ყოფილა და არც დამანგრეველი კატასტროფები. ყველაზე ძველი შენობებიც ხომ მხოლოდ მე-19 საუკუნისაა. არადა მათი უმრავლესობა სავალალო დღეშია, ან უკვე გამქრალია. პარალელურად ჩვენი უბნების გარემო ისეა შეცვლილი, რომ ამ გადარჩენილი შენობების აღქმაც კი უჭირს მნახველს. და დღეს ჩემის აზრით და სამწუხაროდ თბილისი ერთ-ერთი ყველაზე მახინჯი ქალაქია სამხრეთ კავკასიაში.